კამპანია ეს შეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციებმა საკაბელო მაუწყებლებისგან ქსელში ყველა ტელეკომპანიის ჩართვა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. მათი თქმით ეს ნაბიჯი თავად კომპანიებისთვის იქნება სასარგებლო. ქსელში ყველა ქართული არხი ექნება ჩართული და მომხმარებელს გაცილებით მედ არჩევანს შესთავაზებენ. მედიამკვლევარები ამბობენ, რომ მართველი გუნდი შეხნებულად ართმევს პოზიციას იმ მიზნით, რომ ნაციონალურმა არხებმა მოსახლეობას მხოლოდ მათთვის სასურველი ინფორმაცია მიაწოდონ. ეს შეხებას წარმომადგენლები ასახელებენ ამერიკაში მოქმედ პრინციპს, მასტერის, რომელიც დიდ თუ პატარა საკაბელო მაუწყებლებს პაკეტში ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. სავალდებულო ტრანზიტი მისცემს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობას, რომ უყუროს იმ არხს, რომელიც მას აინტერესებს, მოისმინოს ის ინფორმაცია, რომელიც მას უნდა და ჰქონდეს განსხვავებული მოსაზრებების მიღების შესაძლებლობა. იყოს დებატები ტელევიზიაში და შესაბამისად დღეს ამაქსით გვინდა, რომ კიდევ ერთხელ აქტუალური გავხადოთ ეს თემა, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ხელისუფლებას, რომ ამ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ერთ-ერთი, ვინც გამოეხმაურა, ჯონბასი იყო და თქვა და ეს მაიმედებს, რომ გავიმარჯვებთ ამ ბავშვში, რომ ვამბობ, რომ ხელისუფლებას თავად მომენებ, იმიტომ რომ მარტო არა ვართ, აგერ ჯონბასი ჩვენ გვერდზეა. აქ არ არიგებს ახლა ამ რაღაცა ბუკლეტებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან არის მორალურად და ეს იმაშია, მაფიქრებინებს, რომ ამ შემთხვევაში თავად მომენით ხელისუფლებას. სხვა ელჩები არის, ად არიან, აბა კეიპობდნენ ალბათ ჩავატკვირეს, რა ვიცი, არ ვიცი, მათი არაფერი მსვენია. ძალიან ხშირად ხელისუფლების მხარდამჭერები ამბობენ, რომ ჩვენი ეს მოთხოვნა თითქოს ხელს უშლის ბიზნესის თავისუფალ განვითარებას და ჩვენ ვერევით თავისუფალ ბიზნესში. პირიქით, ჩვენ თავაზობთ უფრო გამჭვირვალე თავისუფალ ბიზნესს, რომ მათ უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეთ, უფრო მეტი რესურსი მოიძიონ და უფრო განავითარონ საკუთარი ბიზნესი. ამიტომ გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მასკერის პრინციპის ამუშავება.